თავრობის პასუხისმგებლობა არის ეკონომიკა კი ბატონო თავრობის პასუხისმგებლობა არის რომ ის კურსი რომელიც არის და ის ხედვა რომელიც თელმა გუნდმა ჩვენ ერთად შევიმუშავეთ და დავდეთ ის განხორციელდეს წარმატები და მინდა გითხრათ რომ ძალიან წარმატებით ხორციელდება შესაბამისად აქ მე კითხვები არ მაქვს სწორედ მე მაქვს კითხვები სწორედ აი ამ თემებთან დაკავშირებით და კარგი იქნება თუ მივიღებთ ამაზე პასუხს ეს მე არ ვითხოვ ამას